ჩვენ ბრუნდებით ეთერში განვაგრძობთ გამოშვებას. ბექა გოჩიაშვილის პირველი პერსონალური ალბომი, შვიდი საკუთარი კომპოზიცია, ყანჩელის ორი ნაწარმოები და სტენლი კლარკის და ლენი ვაითის კომპოზიციები. ალბომი გაყიდვაში ივლისში გამოვა, უკვე მზად არის მუსიკალური სიდის გარეკანიც. პატარა ვირტუოზის კიდევ ერთი წარმატებული ნაბიჯი და ექსკლუზიური ინტერვიუ ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ბექა გოჩიაშვილს შეუძლია რომ მათვისაც ჯაზი უყვარს ან არ უყვარს, იცის ან არ ესმის. განურჩევლად ყოველს ჯაზის ჯადოსნური სამყაროს კარი გაუღოს და ამოგზაუროს განსაკუთრებული ემოციითა და გრძნობებით. როდესაც მის მუსიკას უსმენ, ყოველ აღებულ ნოტზე რაღაც ახალს აღმოაჩენ. შავკანიანების უცნაურ გამოგონებას პატარა ვირტუოზი 4 წლიდან ასრულებს. ახლა კი უკვე 16 წლის ბექა გოჩიაშვილმა პირველი პერსონალური ალბომი ჩაწერა. დიდი ხნის მანძილზე ემზადებოდა, ქმნიდა ახალ კომპოზიციებს. მუსაკი თავად ეწვია პირად ცხოვრებაში. შვიდი საკუთარი ჯაზ კომპოზიცია, გია ყანჩელის ორი ნაწარმოები, სტენლი კლარკისა და ლენი ვაითის კომპოზიციები. ბექა გოჩიაშვილის პირველი პერსონალური ალბომი ივლისის შუა რიცხვებში გამოვა. ბევრი რამ ვისწავლე ამ ჩაწერის პროცესიდან, იმიტომ რომ ეს გაგრძელდა სადღაც 1 თვე. ამის მსადება, ამის ანაჯირებების დაწერა, ამის მუსიკოსებთან შეთანხმება. და გამოვა ივლისში დისკი, უკვე ბათუმის შავი ზღვის ჯაზ ფესტივალისთვის უკვე გვექნება აქ. ასეთი იქნება დისკის და ბექას პირველ პერსონალურ მუსიკალურ დისკს საქართველოში განსაკუთრებულად ელიან. უკვე მზად არის ალბომის გარეკანიც, რომელიც საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის დახმარებით შეირჩა. მქონდა შანსი რომ დავსწრებოდი ჩანტერ სესიას და მუსიკა არის ძალიან საინტერესო, ძალიან როგორ გითხრათ, სახალისო, ღრმა, ამავე დროს ძალიან ჯაზური. და აი როგორც ამბობს ამ პრომოში, ამ სარეკლამო კლიპში, ლენი ვაითი ეს არის ასევე ძალიან საგანმანათლებლო მუსიკა ახალგაზრდებისთვის, იმისთვის რომ მათ ჯაზი შეაყვაროს და ნამდვილი მუსიკა შეაყვაროს. მამაჩემი მუსიკოსია და ძალიან უყვარს ჯაზი. როცა პატარა ვიყავი, ის ჩემთვის ასრულებდა სკოტ ჯოპლინის რეგ-ტაიმს. რაც ძალიან მომწონდა. შემდეგ მეც შეუდექი ჯაზ კომპოზიციების შესრულებას. მაგალითად, კირ ჯარეტის მუსიკა ეს ჩემთვის იავნანა. ასე იწყება ვიდეორგოლი, რომელიც მსოფლიოს ახალი დისკის მზადებას ამცნობს. ბექას ისტორიები პატარაობიდან დიდ წარმატებამდე. მაშინ, როდესაც ჯაზი მისი საწოვარა გახდა და იავნანა ჯარეტის მუსიკამ შეცვალა. ახლა უკვე ბექა გოჩიაშვილი ჯაზის დიდი ოჯახის პატარა სრულუფლებიანი წევრია. თუმცა ის, რომ 16 წლის არის, აქ აღარავის აინტერესებს. სტენლისთან ერთად დიდი ხანი აბუკრავ, ძალიან ძალიან დიდი ხანია. ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრებიც ვართ, მაგრამ აი ის ბებერი სულია ახალგაზრდა სხეულში. ბექას განსაკუთრებული ნიჭი აქვს. მე მასთან მაშინ ვიმუშავე, როცა 11 წლის იყო და ეს რაღაც განსაკუთრებულად დამამახსოვრდა. თუმცა ახლა სხვაობა უზომოდ დიდია. ერთია, როცა 11 წლის ასაკში უსაზღვრო ნიჭიერი ხარ და მეორე, როდესაც 5 წლის შემდეგ საოცარი საშემსრულებლო ტექნიკა გაქვს. ჯაზი ჩვენს ქალაქს არასდროს დავებს. ჯაზი გვაქვს საფხულში, შემოდგომაზე, გაზაფხულზე, თბილისსა თუ ბათუმში. სწორედ წლევანდელ შავი ზღვის ჯაზ ფესტივალზე 21 ივლისს ბექა ქართველ მსმენელს კიდევ ერთ დაუვიწყარ საღამოს აჩუქებს.